ბიჭები. ქართულ მაოცნება მადიგენში გამგებლობის კანდიდატად მოქმედი გამგებელი ზაქარია ენდელაძე წარადგინა. იგი ამომრჩევლებს პარლამენტის წევრებმა გიორგი ვოლსკიმ და თემურ ხუბულურმა წარუდგინეს. ღონისძიება სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი აკაკი მაჭუტაძეც ესწრებოდა. ბავშვებს სკოლაში უწიგნოთ სიარული აღარ უწევთ. ახალგაზრდების 17 ფაკულტეტზე უფასოდ იღებენ უმაღლეს განათლებას. დაფინანსდნენ მაგისტრანტები და დოქტორანტები. სოფლად აღარ არსებობს მიწის დამუშავების მოსავლის აღებისა და დაბინავების შიში. ქართულმა ოცნებამ გაათავისუფლა სასამართლო წნეხისაგან. პოლიცია ჩადგა ხალხის სამსახურში. ადამიანები ღიად და უშიშრად გამოხატავენ საკუთარ მოსაზრებებს. არავინ ატერორებს ბიზნესს. შეწყდა არაადამიანური მოპყრობის პრაქტიკა საპატიმროებში. ენდელაძე მადიგენის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ისაუბრა. იგი მოსახლეობას არსებული პრობლემების მოგვარებას მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან ერთად დაპირდა. ენდელაძემ ამომრჩევლებს მუნიციპალიტეტში 15 მაჟორიტარი დეპუტატი წარუდგინა. პირველ ეტაპზე ალბათ უნდა მოგვარდეს, როგორც მოგეხსენება და ისიც გასაგაყონელობა არის სოფელურდეში და არალში დაწყებული და რომელიც პირველ რიგში არის დასამთავრებელი გასაგაყონელობა. შემდეგ სარწყავი წყლების პრობლემა არის შედარებით ცოტა მდგომარეობაში და აი შეიძლება უკვე მასზე შეკეთება, შერემონტება, რომ ელემენტარულად გლეხს ჰქონდეს იმის საშუალება, რომ თავისი მოყვანილი მოსავალი ელემენტარულად რომ მორწყოს რა. გამგებლობის კანდიდატი რიგით პირველ პრობლემად მუნიციპალიტეტში უმუშევრობასა და საწარმოს არარსებობას ასახელებს. ყველაზე დიდი პრობლემა რაც ჩვენს რაიონში დღეს ეს არის უმუშევრობა და საერთოდ რაიონში საწარმოს არარსებობა, სადაც ელემენტარულად მუშახელი დასაქმებულია. ამიტომ თავარი ორიენტირი ეს არის გადავერთოთ რაიმე საწარმოს შექმნაზე ადიგენის რაიონში. კარგი შემადგენლობაა ძალიან მაჟორიტარების. სპეციალისტები არიან, ადამიანები, ვინც უყვართ და ვისაც უყვართ თავისი მხარე. სიყვარული და პროფესიონალიზმი, ეს არის მთავარი ნიშნები და ამ ნიშნებით ამოვარჩიეთ ყველა კანდიდატი რომ